ამჯერად ჩავედი უბნის ერთ-ერთ ნაკლებად ბრენდულ მაღაზიაში და რა ფასები დამხვდა, ეხლა გაგიზიარებთ. რა გადავიხადე თუ გამოიცნობთ ვიდეოს ბოლომდე ამ ყველაფერში. წვენია, რა ვიცი რაღაცა, ბრენდებს არ ვიტყვი, მაინც ვინმეს არ ეგონოს რომ მასპონსორებენ. ლუდი, რომელიც ღირდა ფასტაკლებით გონი 4 ნახევარი, სხვა რაღაცების ფასები არ მახსოვს, ლუდის დამახსოვრდა. აი ეს 3 ცალი ლუდი 4 ნახევარი ღირდა, რა ვიცი თუ ტყუილ არ იწერა ფასტაკლება. აქ არაფერი აღარ არის. მეორე კალათში რა გვაქვს? პური, ჩვეულებრივი, რაღაცა, რა ქვია, კრეკერები, ნუში, ფისტაჩიო თუ ფისტაჩკები, ეს ეღირებოდა მეგონი ყველაზე ძვირი. მაგრამ ამაზეც ფასტაკლება იყო. ანუ ზოგადად ხო ესე არ ფასტაკლებული რაღაცები მოგოქვს მაღაზიიდან, აბა ისე საყიდელი ფული ვის აქვს. ყველი, ეს ყველი კაი ძვირი ღირს მგონი. ესა არაჟანი და კვერცხი. აგერ ერთი გამიტეხია გზაში თუ გატეხილი იყო, რა ვიცი, ჯანდაბა. ანუ აი ამ ყველაფერში ხალხო გადავიხადე 92 ლარი. 92 ლარი. მე ვიფიქრე მიბრუნდე რამე ორჯერ ხوار გაატარა თქო, მაგრამ თან მომერიდა და რა ვიცი, აბა როდის გაიაფთება ეს ფასები, სუსი იძიებს ხო ჯერ კიდე. მაგათ 5 დღეში როგორც წესი აიაფებენ ხოლმე რა, კი არა 5 დღეში როგორც წესი ასრულებენ ხოლმე გამოძიებას, როგორ მოგწამლებს ეგ 5 დღეში გამოიძიეს და აი ფასები რამდენ დღეში დაიწევს მაინტერესებს. რამე პარკი ხო არ იყო კიდე არა ეს არის. აი ამაში გადავიხადე 92 ლარი.